ქვეყანაში დიდი ალბათობით კორონავირუსის მეორე ტალღა დაიწყო. შიდა გამწვავებული ეპიდსიტუაციის კერებია აჭარა, ქუთაისი, ცაგერი. დილის 9 საათის მონაცემებით გვაქვს 57 ახალი შემთხვევა, რაც საქართველოში COVID-19-ის დაფიქსირების დღიდან ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. ლოკალური ეპიდაფეთქება ქუთაისის 32 სკოლაში, სადაც ცოტა ხნის წინ კორონავირუსი 21 თანამშრომელს დაუდასტურდა და ეს მონაცემები ხვალინდელ სტატისტიკაში აისახება. ახალი კლასტერი კი სავარაუდოდ თბილისში გამართულ ქორწილს უკავშირდება, ისევე როგორც ცაგერის 12-კაციანი კლასტერი და ზუგდიდში დაფიქსირებული 2 შემთხვევა. დაავადების გავრცელების დინამიკა ყოველდღიურად მზარდია აჭარაში, რეგიონში ტესტირება ფართოვდება. ინფიცირებულია კონტაქტების კვლევები კი ამ წუთებშიც მიმდინარეობს და ხვალისთვის მონაცემების მნიშვნელოვნად მატებას ელოდებიან. COVID-19 ინფიცირებულთა მატებასთან ერთად მზარდია ისეთი პაციენტების რაოდენობაც, რომელთა ინფიცირების წყაროს დადგენაც ამ დრომდე ვერ ხერხდება. გართულებული ეპიდვითარების პარალელურად სპეციალისტების მხრიდან სულ უფრო აქტიურდება მოწოდებები პირბადის ტარებასა და სოციალური დისტანციის დაცვაზე. მოახლოებული სასწავლო სეზონის გამო კი ეპიდემიოლოგები საგანმანათლებლო დაწესებულებებს განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მიანიშნებენ და პედაგოგების შერჩევით ტესტირებას გეგმავენ. ახლა საქართველო კორონავირუსის შეკავების ეტაპიდან ინფექციის მართვის ეტაპზე გადადის. ახალი სასწავლო წლის დაწყებამდე 5 დღით ადრე საქართველოში პედაგოგების კორონავირუსით მასობრივი დაინფიცირების ფაქტი დაფიქსირდა. დღის ბოლოს ცნობილი გახდა, რომ ქუთაისის 32 საჯარო სკოლის 21 თანამშრომელს, მათ შორის დირექტორსა და მის მოადგილეს COVID-19 დაუდგინდა, რის გამოც სასწავლო პროცესი ამ დაწესებულებაში 1 ოქტომბრამდე გადაიდო. სკოლაში ვირუსი მას შემდეგ გავრცელდა, რაც ერთ-ერთი პედაგოგი თბილისში ქორწილში იმყოფებოდა და ინფიცირებულთან კონტაქტი ჰქონდა. მას კორონავირუსი გუშინ დაუდგინდა. 21-ს დაუდასტურდა, არავის არცეთ არაფერი სიმპტომი არ აქვს, ყველა არის ნორმალურად, არც სიცხე აქვს და არც არაფერი. ეს 21 შემთხვევა საქართველოს ხვალინდელ სტატისტიკურ მონაცემებში აისახება. 10 სექტემბრის სტატისტიკით კი ქვეყანას 57 ახალი ინფიცირებული ჰყავს, რაც საქართველოში პირველი შემთხვევიდან დღემდე ყველაზე მაღალი მაჩვენებელია. სიტუაციას ამძიმებს ისიც, რომ სულ უფრო იზრდება დაუდგენელი წყაროებით დაინფიცირებულ პაციენტთა რაოდენობა და დღეისთვის ეს მაჩვენებელი უკვე 20-მდეა. დადგენილი კლასტერებიდან უმრავლესობა 27 პირი ირიბი თუ პირდაპირი შემხებლობით აჭარას უკავშირდება. COVID-19 დაუდასტურდა საგანგებო სიტუაციების კოორდინაციისა და გადაუდებელი დახმარების ცენტრის ბათუმის რაიონული სამსახურის ერთ-ერთ მედიკოს. ტესტირება პერიოდულად უტარდება ბათუმის სასწრაფო დახმარების სრულ მედპერსონალს. ბათუმში ინფიცირების შემთხვევები ასევე გამოვლინდა ხოფის ბაზრობაზე, ელიტ ელექტრონიქსის ფილიალში, საზღვაო ნავსადგურში, აჭარის ხალხური ხელოვნების სკოლაში, სამშობიარო სახლსა და იუსტიციაში. ორით გაიზარდა ეგრეთ წოდებული დონას კლასტერი. აჭარაში დაფიქსირებულია 27 შემთხვევა. აქედან შემთხვევათა ნაწილი არის დაკავშირებული უკვე დადასტურებული შემთხვევის კონტაქტებს წარმოადგენენ და ძირითადად ისინი გახლავთ ოჯახური კონტაქტები. ინფიცირების ერთი შემთხვევა გამოვლინდა გურჯაანის რაიონში. რამდენიმე შემთხვევა კი გალის რაიონის დასახლება საბერიოში დაფიქსირდა. მათ შორისაა ენგურჰესის 4 თანამშრომელი. ინფიცირებულები და მათთან კონტაქტში მყოფი პირები საქართველოს მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე არიან გადმოყვანილები. ენგურჰესის პრესამსახურის ინფორმაციით მათი თანამშრომლები, მათ შორის ინფიცირებულები, უკვე 6 თვეა დისტანციურ რეჟიმში მუშაობენ. განცხადებაში ნათქვამია ისიც, რომ სტრატეგიული ობიექტის ფუნქციონირებას საფრთხე არ ემუქრება. მიუთითებს თუ არა შემთხვევების ინტენსიური მატება პანდემიის მეორე ტალღის დასაწყისზე, კითხვაზე ცალსახა პასუხისგაცემისგან თავს იკავებს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელი ამირან გამყრელიძე. მისი განცხადებით სიტუაცია ქვეყანაში სრულად მართვადია, თუმცა როგორი იქნება მოვლენების განვითარება, ეს მოქალაქეობრივ შეგნებაზეა დამოკიდებული. გამყრელიძეს განსაკუთრებით საყურადღებოდ მიაჩნია სასკოლო პროცესის დაწყება. ის მოუწოდებს მშობლებს ტემპერატურის არსებობის შემთხვევაში არ შვან შვილების სკოლაში. პედაგოგებმა კი რესპირატორული სიმპტომების მქონე ბავშვების მიღება დაწესებულებაში გააკონტროლონ. მეტი უსაფრთხოების მიზნით იგეგმება პედაგოგების შემთხვევითი შერჩევის პრინციპით ტესტირება. გამყრელიძე მოუწოდებს უმაღლესი სასწავლო დაწესებულებების ყველა ლექტორსა და სტუდენტს გამოიყენონ პირბადე. მივმართავ მშობლებს, რომ სკოლაში არავითარ შემთხვევაში არ გაუშვან ბავშვი, ვისაც ექნება ტემპერატურის მატება ან რამე რესპირაციული სიმპტომები. და აუცილებლად გამოიძახონ ან დარეკონ 112-ზე და ექიმის მეთვალყურეობით და ექიმის კონსულტაციით მართონ შემთხვევა.
ასევე სკოლის ხელმძღვანელებს, რომ იყოს მუდმივი თერმოსკრინინგი და არ იქნეს დაშვებული მომატებული ტემპერატურით ბავშვი სკოლაში. აუცილებლად ყველამ ვატაროთ პირბადე უმაღლეს სასწავლებლებში, როგორც ლექტორებმა, ისევე სტუდენტებმა. ახლა ერთ-ერთი აქტუალური შეკითხვაა, რამდენად გაუმკლავდება ჯანდაცვის სექტორი COVID-19-ის შემთხვევებს. ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით, სისტემა მზადყოფნაშია და პანიკის საფუძველი არ არსებობს. ვინაიდან სამედიცინო სექტორმა ვირუსთან გამკლავების გამოცდილება უკვე მიიღო. თუმცა ამირან გამყრელიძის თქმით, ამის პარალელურად აუცილებელია ფართომასშტაბიანი ღონისძიებებისა და კონტაქტების შეზღუდვა და მაგალითად ცაგერის მუნიციპალიტეტი მოჰყავს, სადაც ახალი კლასტერის გაჩენა სწორედ ქორწილს უკავშირდება. იგივე წყარო გახდა ვირუსით ქუთაისის 32 საჯარო სკოლის პედაგოგების დაინფიცირების მიზეზი. როგორც კლინიკური ჯგუფის მხრიდან, ასევე ჰოსპიტალური სექტორის მხრიდან მაღალი არის მზაობა. კლინიკურ ჯგუფს გააჩნია ყველა საჭირო რეკომენდაცია და გაიდლაინი იმისათვის, რომ სწორად იმართონ პაციენტები როგორც მძიმე შემთხვევების შემთხვევაში, ასევე საკარანტინო სივრცეებში გადაწყვეტილი მსუბუქი შემთხვევების მართვის შემთხვევაში. რა თქმა უნდა, პანიკის საფუძველი ამ მხრივ არ არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ძალიან მნიშვნელოვანია კიდევ ერთხელ საყოველთაო მობილიზაცია ჩვენი მოქალაქეების. ყურადღებას იპყრობს ასევე ეგრეთ წოდებული ცაგერის მუნიციპალიტეტის კლასტერი, რომელიც დაკავშირებული იყო მოგახსენეთ 2 დღის წინ ერთ დიდ საქორწილო ღონისძიებასთან, რომელიც ჩატარდა თბილისში. და იქიდან დღეს გვაქვს ჩვენ თვითონ ცაგერის მუნიციპალიტეტში 12 დადასტურებული შემთხვევა, უკვე ეს გავიდა ასევე ცაგერს გარეთაც და ერთობლიობაში ქუთაისში გვაქვს შემთხვევა პირდაპირ დაკავშირებული ქორწილთან, ასევე ზუგდიდში. გთხოვთ უმორჩილესად კიდევ ერთხელ, რადგან მაღალი რისკია ყველაფერ ამაში, თავი შევიკავოთ ამ ტიპის დიდი შეკრებებისგან. ვირუსი რომ გადამდებ ხასიათს ისევ აქტიურად ინარჩუნებს, ამის შესახებ ინფექციონისტი რევაზ მეჭურჭლიშვილი საუბრობს. მისი თქმით, ვირუსი გადამდებია სიმპტომების გამოვლენამდე 48 საათით ადრე, ხოლო მისი გამოვლენიდან 10 დღის განმავლობაში. ინფექციის ნიშნები 14 დღიანი საინკუბაციო პერიოდიდან ძირითადად მე-5-მე-7 დღეს იჩენს თავს. პაციენტი უსიმპტომო ნაკლებად გადამდებია, იმიტომ რომ რაც უფრო ნაკლები სიმპტომი აქვს, მით ნაკლებ წვეთს გამოყოფს მისი ორგანიზმი და შესაბამისად მით ნაკლებ ვირუსს. შესაბამისად არის უბრალოდ ნაკლებად გადამდები, თუმცა რა თქმა უნდა გადამდებია. სიმპტომის გამოვლენამდე 48 საათით ადრე არის გადამდები და ასევე სიმპტომის გამოვლენიდან 10 დღის განმავლობაში. მსოფლიოში ასეთი ტენდენციაა, რომ დაახლოებით ყოველდღიურად იხოცება დაახლოებით 5000 ადამიანი და ფიქსირდება დაახლოებით 200-დან 300.000-მდე ახალი შემთხვევა. მსოფლიო მისწავლა შედარებით რა უნდა გააკეთოს, როდის უნდა გააკეთოს და რას უნდა მიაქციოს ყურადღება და ამიტომ უფრო ფხიზლად ვართ. ამ დროის მონაცემებით ქვეყანაში 490 ინფიცირებული პირი მკურნალობს. აქედან 4-ის მდგომარეობა კრიტიკული, ხოლო 18-ის მძიმეა. 5882 პირი იმყოფება კარანტინის რეჟიმში, 390 კი სტაციონარში მეთვალყურეობის ქვეშ რჩება.